მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვისაუბრებთ კარაქის, სპრედის და მარგარინის შესახებ, რომელი ჯობია. დავიწყოთ გავრცელებული მითით, რომ კარაქი ჯობია მარგარინს და ზოგ შემთხვევაში ამბობენ პირიქით, რომ მარგარინი ჯობია კარაქს. რომელია უკეთესი ან უარესი? პირველ რიგში ვთქვათ, რა არის განსხვავება მათ შორის. კარაქი მზადდება რძისგან ან ნაღებისგან, მარგარინი მზადდება მცენარეული ზეთებისგან. Spready არის მათი კომბინაცია, ანუ როცა ორივე შეიცავს, ეს არის spready, თუ მხოლოდ მცენარეული ზეთებია, ეს არის მარგარინი, თუ მხოლოდ რძისგან არის დამზადებული, ეს არის კარაქი. ეხლა რატოა კარაქი ცუდი? რატო შეიძლება თქვა, რომ კარაქი ცუდია? იმიტომ, რომ ის შეიცავს ნაჯერ ცხიმებს. ნაჯერი ცხიმები ზრდის გულის ხსართა დაავადებების რისკს, როცა დიდი რაოდენობით იღებს ადამიანი. ასევე კარაქი შეიცავს ქოლესტერინს. მეორეს მხრივ, რა ხდება მარგარინის შემთხვევაში? მარგარინი შეიცავს უჯერ ცხიმებს. უჯერი ცხიმები მიიჩნევა კარგად, მაგრამ მარგარინი ასევე შეიცავს ტრანს ცხიმებს, რომელიც ბევრად უარესია ვიდრე ქოლესტერინიც და ბევრად უარესია ვიდრე ნაჯერი ცხიმებიც. და ეს ტრანს ცხიმები საიდან მოდის? ვინაიდან მცენარეული ცხიმები არის ოთახის ტემპერატურაზე თხევადი, ამიტომ მას ამ ცხიმებს ჰიდროგენიზებას უკეთებენ ნაწილობრივ და ეს ამყარებს მათ. ანუ ოთახის ტემპერატურაზე ეს ცხიმები ხდება მყარი, მაგრამ სამაგიეროდ ხდება მავნე. და ზუსტად ეგ არის მარგარინის ყველაზე ცუდი მხარე, რომ ის შეიცავს ტრანს ცხიმებს. სპრედის შემთხვევაში, სპრედი შეიძლება არ შეიცავდეს ტრანს ცხიმებს, ამიტომ აუცილებელია წარწერების ნახვა, შეიცავს თუ არა ტრანს ცხიმს მარგარინი ან კარაქი. ამიტომ აუცილებელია ვნახოთ ანოტაცია ნებისმიერი პროდუქტის, შეიცავს თუ არა ტრანს ცხიმებს. ტრანს ცხიმების შემცველობა ყველაზე ცუდი შემთხვევაა. რა შრება ეს ტრანს ცხიმები? ახლა ტრანს ცხიმები ზრდის გულის ხსარს და დაავადებების რისკს, სიკვდილიანობას ზრდის ზოგადად, და ყველაზე ცუდი ის აქვს, რომ მაგალითად 2%-ით რომ მოუმატო შენს აკვებ რაციონში ტრანსხიმების რაოდენობა, ან შენს აკვები კალორიულობის 2%-ს რო წარმოადგენდეს, ტრანსხიმები 23%-ით იზრდება გულის ხსარს და დაავადების რისკი. ეს არის უზარმაზარი ზრდა, უზარმაზარი ზრდა ყველა გაგებით. ასე რომ ტრანსხიმები მნიშვნელოვნად ზრდის გულის ხსარს და დაავადებების რისკს. და ტრანსხიმების მიღება 2 გრამზე ნაკლები უნდა იყოს დღის განმავლობაში. ანუ ძალიან ძალიან მცირე ზღვარი აქვს დაწესებული, რომელიც შეიძლება იყოს უსაფრთხო ტრანსხიმებს. და ზოგადად მიიჩნევა, რომ ტრანსხიმების უსაფრთხო დოზა არ არსებობს. რაც შეეხება კარაქს, კარაქი ძალიან მცირედით ავნებს ორგანიზმს, განსაკუთრებით თუ დიდი რაოდენობით მიიღებს, მაგრამ მაინც ზრდის სიკვდილიანობასაც და ზრდის დიაბეტის რისკსაც. თუმცა კარაქის შემთხვევაში უსაფრთხო დოზა გვაქვს, ეს არის 13 გრამი დღეში. ერთი კოზი კარაქი, მოკლედ რომ ვთქვათ, ეს არის უსაფრთხო დოზა, რომელიც შეიძლება მიიღოს ადამიანმა. ეხლა ამ ცხიმებში გავერკვეთ, მოდი რომ ამბობ ნაჯერი უჯერი რა არის. ცხიმები გვაქვს ორი სახის, ნაჯერი და უჯერი. უხეშად რომ დავყოთ, უჯერი კაია, ნაჯერი ცუდია. რატოა ცუდი? იმიტომ რომ ნაჯერ ცხიმებს თუ მიიღებს დიდი რაოდენობით ადამიანი, LDL-ების რისკი, LDL-ის ანუ ცუდი ქოლესტერინის რაოდენობა ზრდის სისხლში და ეს გულის ხსართა დაავადებების რისკს ზრდის. რაც შეეხება უჯერს, უჯერი ცხიმები რატომ არის, რატომ მიიჩნევა კარგად? ვინაიდან უჯერი ცხიმები არის მცენარეული და უჯერი ცხიმების კატეგორიები არის, რომელიც ყოველთვის სასარგებლოა. მაგალითად, უჯერ ცხიმებში გამოყოფენ მონოუჯერ და პოლიუჯერ ცხიმებს. მონოუჯერი ყოველთვის კარგია. მონოუჯერ შეიცავს ოლივიე, ანუ ზეთისხილი, თხილები, ავოკადო. ეს არის მონოუჯერი და ეს ყოველთვის კარგია. გულის ხსართა დაავადებების რისკს ამცირებს მონოუჯერი ცხიმები. და ეს პოლიუჯერი არის ორივენაირი, კარგიც და ცუდიც. პოლიუჯერი არის მაგალითად თევზი, თევზის ქონი მაგალითად,
რომელიც კარგია, შეიცავს ომეგა 3 და ომეგა 9 ცხიმებს და ორგანიზმში ამცირებს ინფლამაციას, ანუ ანთებით პროცესებს ამცირებს, ასევე ზრდის ასევე ამცირებს ნეიროდეგენერაციას და სიცოცხლის ხანგრძლივობასთან კი კავშირში შეიძლება გაზარდოს სიცოცხლის ხანგრძლივობა ადამიანის თუ იღებს აი ამ პოლიუჯერ ცხიმებს, ომეგა 3 და ომეგა 6. ძალიან მნიშვნელოვანია, მოკლედ. რაც შეეხება ომეგა 3 და ომეგა 9-ს, რაც შეეხება ომეგა 6-ს, ომეგა 6-ი წარმოდგენილია მცენარეულ ზეთებში, თითქმის ყველა მცენარეულ ზეთი შეიცავს, მათ შორის ჩვენი დღეს მზირი ზეთიც, და თუ დიდი რაოდენობით მიიღებს ადამიანი, ეს ანთების პროცესებს იწვევს ორგანიზმში პირიქით. ასე რომ ომეგა 6-ი, ანუ პოლი, ასე რომ უჯერი ცხიმები ყოველთვის კარგი არ არის. უჯერი ცხიმები კარგია მონოუჯერი ცხიმები, რომელიც ყოველთვის კარგია, რომელიც ზეთის ხილშია, თხილეულში და ავოკადოში, ხოლო პოლიუჯერი კარგია ომეგა 3 და ომეგა 9, რომელიც არის თევში და ზოგიერთ თხილეულშიც შეიძლება შეგხვდეს ზოგიერთ ფორმა, და ხოლო ომეგა 6 დიდი რაოდენობით ყოველთვის ცუდია. და მესამე არის ტრანს ცხიმები, ანუ ეს უჯერებში გადის ესიც, ანუ ხო თქვით თავიდან უჯერი და ნაჯერი გვაქვს, ნაჯერი თქვით რომ ცუდია, ცხოველურია, უჯერი მცენარეულია, მაგრამ უჯერი ხან ცუდია ხან კარგია. მონოუჯერი ყოველთვის კარგია, პოლიუჯერი ომეგა 3 და ომეგა 9 კარგებია, მაგრამ ომეგა 6 ცუდია, ხოლო ტრანს ცხიმები ყოველთვის ცუდია. ტრანს ცხიმები ყოველთვის ცუდია და ტრანს ცხიმები ყველაზე უარესია. ეხლა ვთქვათ რა არის ცუდი ქოლესტერინი და კაი ქოლესტერინი. რომ ამბობენ ხოლმე ცუდი ქოლესტერინი, კაი ქოლესტერინი. ორგანიზმში სისხლში ცირკულირებს ქოლესტერინი. ქოლესტერინი არსებობს სხვადასხვა სახის. დაბალი სიმკვრივის ლიპოპროტეინებს ეძახიან, მაღალი სიმკვრივის ლიპოპროტეინები. ანუ ორი ძირითადი სახითაა წარმოდგენილი. ძალიან დაბალი სიმკვრივეც არის მესამე, მაგრამ იმ ძალიან დაბალიდან დაბალი მიიღება, ასე რომ ამორშვიტყვი. ეს ორი ფრაქციის სახით არის წარმოდგენილი და ანუ ერთი არის კარგი, მეორე არის ცუდი. ანუ ეს კარგი, ცუდი რას აკეთებს? ცუდი აკეთებს ამ ათეროსკლეროზულ ფოლაქებს, ანუ სისხლს აღვევს ეგლისება მარტივად რო ვთქვათ. და ეს კარგი კიდე დაბალი მაღალი სიმკვრივის ლიპოპროტეინი, ანუ HDL-ი სისხლს აღვევიდან, ეს რაც წაეგლისა აი ამ LDL-ები, აი მას აცლის. ასე რომ ეს კარგია, სისხლს აღვევს ასუფთავებს, ეს LDL-ი ცუდია, სისხლს აღვევს აბინძურებს. აი ეს არის ქოლესტერინის ამბავი და შემდეგ ეს ქოლესტერინი რო გროვდება, ავიწროვებს სისხლს აღვევს, ავიწროვებს სისხლი აღარ გადის და მერე მაგიტო ემართებათ ინფარქტი და ინსულტი. ეხლა რაც შეეხება მნიშვნელოვანი საკითხია ეს კერძების მომზადებისას, მაგალითად კარტოფილის შეწვისას ან სხვა რაღაცის შეწვისას, რომელი ზეთი გამოიყენოთ, რომელია საუკეთესო, და ხვარჯობია კარაქში ან მარგარინში შევწოთ? არა, არჯობია, იმიტომ რომ ამათ დაშლის ტემპერატურა, რა ტემპერატურაზეც დუღილის ტემპერატურა, იგივე რა ტემპერატურაზეც მათი ოქსიდაცია ხდება და იწვიან, მოკლედ რო ვთქვა, უფრო წვის ტემპერატურა ქვია ამას. წვის ტემპერატურა კარაქს, მარგარინს და სპრედს აქვს დაბალი, შესაბამისად ადვილად ხდებიან მომწამლავი ორგანიზმისთვის. ამიტომ ამათი გამოყენება სასურველი არც ერთ შემთხვევაში არ არის, როცა ან კარტოფილის შეწვა გვინდა, ან ამის შეწვა გვინდა, ყველა შემთხვევაში ჯობია გამოვიყენოთ ზეთი. და კიდე არის ხოლმე ზეთი და ეს ჩვენი მზესუმზირის ზეთი, რა ჩვენთან გავრცელებულია, ძალიან კარგია, მოკლედ ერთ-ერთი საუკეთესოა, რაც შესაძლოა, რაც გამოიყენება. ნუ ასევე კანოლას ზეთი და სოიოს ზეთი და ესენი, მაგრამ ჩვენთან საქართველოში არ არის გავრცელებული. შესაბამისად მზესუმზირის ზეთი, რაც გვაქვს, მშვენიერია, ასე რომ მან შეგიძლიათ შეწვათ რაც გინდათ. და ზოგჯერ არის ხოლმე ამბობენ, რომ მოდი ოლივიეს ზეთში რო შეწვა უკეთესი ხარ იქნება. არ იქნება უკეთესი ოლივიეს ზეთს, კიდე ის
რა ტემპერატურაზე იწვება, ანუ ოქსიდაციის ტემპერატურა კიდე უფრო დაბალი აქვს ვიდრე მზესუმზირის ზეთს. ამიტომ საკვების მოსამზადებლად მზესუმზირის ზეთი არის საუკეთესო და ასევე გააკონტროლეთ, რომ როდესაც თუ რა თქმა უნდა თქვენ ხუმელს აქვს დასარეგულირებელი ტემპერატურის, ყოველთვის 190 გრადუსზე ქვევით შეწვით რაღაცები, იმიტომ რომ დაახლოებით 230-ზე უკვე ზეთი ხდება მომწამლავი. ასე რომ ტემპერატურა დაიცავით 190 გრადუს ქვევით. ეს იყო რისი თქმაც მინდა და მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერეთ. მადლობა ყურადღებისთვის.